მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ იმიტომ ვართ ხასიათზე, რომ ნაცები გარბიან, კუდა მოძუებულები და ისტერიკაშიც არიან. ამას ყველაფერს გაჩვენებთ. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი თემა დღევანდელი დღისა და ჩვენი ეთერის არის ის ვირიშულური ბრალდება, რომელიც ისროლეს უკრაინელებმა, ჩემი აზრით, ჩვენი ქვეყნის არაკეთილმოსურნეებმა თქვეს ეგ და რომელზეც ძალიან მკაცრი და ადეკვატური პასუხი გახსა საქართველოს როგორც ფინანსთა სამინისტრომ, ისე უშიშროებამ, უსაფრთხოებამ პირდაპირ მოსთხოვა, რომ სად არის მტკიცებულებებიო, რა თქმა უნდა, ნაცბანძებმა ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე დაიჯერეს ეს ფეიკი და ოღონდ საქართველოს არ დაუჭერონ მხარი და ნებისმიერის მხარეს არიან ისინი და ნაცებმა დაიჯერეს, იმიტომ რომ ნაცების მიერ წარმოებული ფეიკია, რომელიც უკრაინის მხრიდან მოგვაწევს. დაიჯერა ლიბერალა რებელა ტიპებმა დაიჯერეს. ნაცმიდრეკილებმა, ხო. არა მარტო ლიბერალა ტიპებმა. სამწუხაროდ დაიჯერა. არ ვიცი უკვე სამწუხაროდ თქვა თუ არა, აი გიადვალი ესეთი ცნობილი ფიზიკოსია, ძალიან საინტერესო ფიზიკოსი და მანაც დაიჯერა და ჩაავლო ხელი ნაცარხმა და ესეთი სისულელეები ალაპარაკა ეთერში. მე 10 წუთიან ვიდეოს თვალისას ვერ შემოგთავაზებ, წუთნახევრიანი კოლაჟი გავაკეთეთ მისი გამონათქვამების და თუ შეიძლება გავუშვით და შემდეგ დავბრუნდებით სტუდიაში. დღეს ჩვენი მთავრობა პრორუსული კი არ არის. ჩვენი მთავრობა არის რუსეთიდან პირდაპირ მართვადი. ყველაზე ცუდი ფორმით მართვადია რუსეთიდან. ანუ არის სინდის გარეცხილი მთავრობა. ამ თავისი განცხადებებით და მიზანმიმართული რაღაცებით დანერგეს ირაციონალური შიში. აი სლოგანები რაც აქვთ, ხო? ომი თუ თავისუფლება. ერთადერთი ძალა, ნუ ესეთი გამოჩენილი ძალებიდან ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ჩვენ ქვეყანას ომისკენ მიათრევს, არის ეს მთავრობა. თუ რუსეთს გავაღიზიანებთ, ომი იქნება. ეს არის სლოგანი, ხო? ეხლა ეს ნორმალურ ადამიანს შეიძლება მართლა ჭკუაში დაუჯდეს. შეიძლება იფიქროს, რომ ხო, ეხლა ამაში არის რაღაც რაციონალური, ხო? მე მაინც მინდა გავავლო პარალელი დაუშვათ აი ქართულ ბოლშევიკებთან. იმ ქართულ ბოლშევიკებს რაღაცა სიტყვა მაინც ეთქმოდათ კრემლში. და ეხლა ჩვენ ყავს მთავრობა, რომელსაც სიტყვა კი არ ეთქვის კრემლში. კრემლში ძაღლათაც არ აგდებენ. ესენი არიან უბრალოდ იმათი რა ვიცი ვაფშე საერთოდ რა არიან, არის ქართულში რა ქვია, 6-იანი ქვია მაგას თუ რაც ქვია რა, უარი გარჩია. ხელისუფლება გამოიკვეთა უკვე როგორც მტერი ახლა ამ ქვეყნის. ხალხმა უნდა გამოხატოს თავის ნება და ჩვენ უნდა დავეხმაროთ ჩვენ საკუთარ თავს, რომ ეს ნება გამოხატული იქნას მაქსიმალურად ეფექტურად. როგორც აი სამსახურში რომ დავდივართ, ისე უნდა ვიაროთ აქციებზე. გამუდმებულად უნდა მოხდეს ამ ჩვენი პოზიციის დაფიქსირება უკრაინასთან დაკავშირებით, ამ გენოციდებთან დაკავშირებით, ამ რუსეთის საშინელებასთან დაკავშირებით, ასე შემდეგ. ამისი ერთადერთი ფორმულა ამ სიტუაციაში არის ხალხის კონსოლიდაცია და ხალხის ნების გამოხატვა. ჩვენ რატომ უნდა დაველოთ არჩევნებს იმისთვის, რომ ჩვენ ნება გავხატოთ, ვერ გავიგე. მაგას რა თქმა უნდა არჩევნები. ხალხმა შეიძლება თავისი ნება დააფიქსიროს ნებისმიერ საკითხზე. ხალხმა შეიძლება რეფერენდუმები მოაწყოს. კარგი. ძალიან კარგი სტატუსი ლევან ნიკოლაევიჩმა დაწერა ამ თემაზე და დიდი სტატუსია. წაკითხვა არ იყო მაინც ასე ვთქვათ ხელსაყრელი იმისა. და 100 ჯერ გაგონილს ერთხელ ნანახი ჯობიაო და ლევანი მოიწვიეთ სტუდიაში. გამარჯობა ლევან. საღამოშიდობის. მოდი შენი სტატუსის გარშემო ვისაუბროთ. კარგი ანალიზი დადე შენ და მოდი ჩვენი ტელემაყურებლებისთვის გაიმეორე თუ შეიძლება. აქ თავარი პრობლემა იმაშია, რომ ვინც ერთვება გვარამიას, ახლა გასაგები მიზეზებიდან გამომდინარე, მას თავისი მსმენელიც აყავს, რა თქმა უნდა, მცირე რაოდენობის და რესპონდენტებიც აყავთ, ჩვეული რესპონდენტები, რომლებიც 1000 რაღაცას საუბრობენ და რაღაც მცდელობებია, უსუსული მცდელობა, რაღაც ლოზუნგებს იგონებენ იმისათვის, როგორ უნდა შეცვალონ ხელისუფლება, რაც არასოდეს არ გამოდის და არც გამოვათ, მაგრამ სულ სხვა არის, როდესაც მეტნაკლებად ცნობილი სახე, მეტნაკლებად ცნობილი მეცნიერი, გიადვალი აკეთებს ისეთ განცხადებას, რაც ყოველად მიუღებელია. ახლა ჩვენ რო ვისაუბროთ და ეს რო იყოს, თქვათ, ადამიანი, რომელიც რაღაც ლექსებს წერს სიყვარულზე და იქ ყოველგვარი არგუმენტის გარეშე ამტკიცებს, რომ წვიმა ერთი კვირის განმავლობაში იმიტომ მოდის, რომ შეყვარებულმა მიატოვა, ეს არ უნდა გაგვიკვირდეს. ან რო იყოს ვიღაცა ადამიანი, აი დღეს წავიკითხე ერთ-ერთი სექტის წარმომადგენელი, ქალბატონი, გასაგებია რომ ის შეყვარებულად გადარეულია თუ რაღაცა უბედურება ჭირს ეს რა თქმა უნდა გამოსაკლოვი თემა და სხვა პროფესიის ადამიანების კომპეტენცია ალბათ რომ
მოუწოდებს სააკაშვილის ხარდაჭერებს, რომ ყველა გაყიდოს ერთი თირკმელი, შეგროვდეს თანხა და ამით რამენერად დაიხსნან ციხიდან და პატიმრობიდან სააკაშვილს. მაგრამ როდესაც ამას იძახის ადამიანი, რომელიც საკმაოდ განათლებულია, მის დარგში საკმაოდ წარმატებულია, ათეულობით, ასეულობით ნაშრომებია გამოქვეყნებული საკმაოდ სერიოზულ მეცნიერებაში, ხო? არავითარი არგუმენტის გარეშე, არავითარი ფაქტის გარეშე პირდაპირ ბრალსდებს ხელისუფლებას, სხვათა შორის იმ ხელისუფლებას, რომლებიც ჩვენი მოსახლეობის საკმაოდ დიდი რაოდენობის მიერ არის არჩეული და პარალელში ცდილობს, რომ რამენერად მოუწოდოს ადამიანებს, რომ თურმე არჩევნებს კი არ უნდა დაველოდოთ ჩვენ, არამედ ყველა უნდა ვიაროთ აქციებზე. ნუ ეხლა თუ დვალი შეუერთდება ამ აქციებს, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რაოდენობა ალბათ გაიზრდება 1 ადამიანი და თუ დადის 20 ან 30 ადამიანი, გახდება 21 ან 31. მან ყველაზე ძალიან მომეწონა, რომ თავად დვალი არ არის საქართველოში და საზღვარგარეთიდან მოგვიწოდებს მედგრად ვიყოთ, არ შეგვეშინდეს რუსეთის, არ მივბაძოთ ხდალ ხელისუფლებას და მედგრად დაუხვდეთ მტერს. ხო, ეს საზღვარგარეთი არ არის. თქვენ თუ გაიხსენეთ, მაგრამ ადრეს გააკეთა ანალოგიური მოწოდება იმის თაობაზე, რომ შედით აფხაზეთში. არა, ეგ სხვამ გააკეთა, ეგ გააკეთა იმან. ციკოლია. ცირკულიამ გააკეთა, ხო კი ბატონო, მაგრამ იგივე მოსაზრება არის ფაქტურად აი ადამიანების, რომლებიც უცხოეთში არიან, რეალურად სიტუაციას ვერ ფლობენ საქართველოში რა ხდება, რეალურად არიციან ის სურათი, რა შეიძლება მოხდეს და მხოლოდ ტელეეკრანიდან რაღაცა საშუალებებით ცდილობენ რომ გაერკვიონ რუსეთ-უკრაინის ომის მიმდინარეობაში და საერთოდ წარმოდგენა არ აქვს იმაზე თუ რა საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს საქართველო და მისი მოსახლეობა იმ შემთხვევაში თუ საომარი მოქმედებები განახლდება. და გარდა ამისა, ხა უბრალოდ ინტერესის ამბავი არის, ხო? ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ როგორ წარმოუდგენია მისი თავი საომარი მოქმედებების დროს. ჩამოვა საქართველოში გვერდით დაუდგება მებრძოლ ადამიანებს თუ უბრალოდ გააგრძელებს თავისი რომელიმე სამეცნიერო კვლევის ჩატარებას, ან უცხოეთიდან რაღაც მოწვევებით შემოიფარგლება, რომ ეხლა თქვათ მარცხენა მხარეს გადაინაცვლეთ, ან მარჯვენა მხარეს ამ ფრონტი ესე გაშალეთ თუ ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე დიდი უპასუხებლობა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანისგან, რომელსაც საკმაოდ სერიოზული განათლება აქვს და საკმაოდ წარმატებული მეცნიერად ითვლება, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ თუ კი ადამიანი არის კარგი მეცნიერი, რომ მას აქვს უფლება, რომ პოლიტიკაში ისე ჩაერთოს, რომ გააზრებული არ კონდეს რას აკეთებს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ამას ემატება კიდევ ყველაზე დიდი უბედურება, ეს არის, რომ გვარამია გასაგებია, ვინც არის და ყველა მიცის ხო საქართველოში და იცის თქვათ გვარამიას რა ფრაზეოლოგია ახასიათებს, რა მისწრაფებები ახასიათებს და რას მოუწოდებს ტელემაყურებასაც და ან როგორ იქცევა, ხო? მაგრამ მეორეა, როცა შენ ამ ადამიანთან ერთვები და მაქსიმალურად ყველანაირად ცდილობ რომ გაიზიარო მისი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მინიმუმ პოლიტიკაშიც უნდა გაერკვიო რა არის პოლიტიკა და რა არ არის და მე სამწუხაროდ ასეთი განათლებული ადამიანისგან დამშაშ დაბეჭდება რომ პოლიტიკაში ის ვერ ერკვევა დოქტორანტის დონეზეც კი, სტუდენტი დოქტორანტის დონეზეც ვერ ერკვევა და არ იცის პოლიტიკა რა არის. რა ხელოვნება არის ეს და დღეს თუ ჩვენი ხელისუფლება აკეთებს იმას, რომ მაქსიმალურს იმისათვის, რომ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე იყოს დაცული და უსაფრთხოება იყოს დაცული, ეს არის მისასალმებელი. ძალიან საინტერესოდ ამბობს, რომ ირაციონალური შიშია რუსეთისა და კარგად აგავს ნათქვამი, რომ როგორ შეიძლება რუსეთის სადმი შიში აი ამ აგრესორის წინააღმდეგ იყო მიმართული და ჩვენი ქვეყნის კურსი ასეთია და არ ქონდეს სრულად რაციონალური შიში იმისა, რომ ჩვენი ერთ დღეს ან ბედურ დღეს და შენც ომს გამოგიწყდებს. ეს არის აბსოლუტურად რაციონალური შიში. შიში არ არის კარგი სიტყვა. შიში არ არის, ამას სიფრთხილე ქვია და გონიერება ქვია. თავისთავად ხადია ხა. ელემენტარულად კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე იმას, რომ კარგია რომ შენ ხარ წარმატებული და მეცნიერი რაღაც დარგში, მაგრამ ასევე სასურველია როცა რაღაც საკითხებზე საუბრობ და დამაჯერებლობა გინდა შემატო შენ საუბარს, სხვა მეცნიერებაშიც გაერკვე, თუნდაც ისტორიაში. ნუ ეს გამორიცხულია ეხლა, რაც მაგას ბაგაჟი აქვს, იმის ბაგაჟის იმ ბაგაჟის მეტი ამ მაშინ იცით რა? მაგრამ მან ბაგაჟისტება არ არის. მაგ ჩემი აზრით, არა, იცით ჩვენ მე მგონი რევერანს უკეთებ დვალს. მან ბაგაჟის საქმე არ არის, მან სინდისის საქმეც არის. თავის დროზე სინდისის თემა, თავის დროზე ძალიან კარგად იცოდა წინა ხელისუფლება რას უშვებოდა ხალხს. ძალიან კარგად იცოდა. საქმეც ამაშია, სწორედ საქმეც ამაშია, რომ ერთი არის რომ მან უნდა გაერკვეს ამ ყველაფერში და მეორეა უფრო დიდი უბედურება ის არის, სწორედ რომ რაც მე აი ჩემი პოსტის ასე ვთქვათ ბოლოში დასკვნის საქმით ჩამოვყალიბე, რომ თუ მან არ იცის ეს ხო ძალიან დიდი უბედურებაა, მაგრამ
თუ იცის და მაინც იძახის იმას, რომ ეს ხელისუფლება არის უსინდისო და ეს არის რუსეთის მიერ მართვადი ხელისუფლება, ეს უკვე ტუტუცობის ზღვართან არის ძალიან მიახლოებული. ვინაიდან ვინდა დვალმა თუ არ იცის, ეს ძალიან ცუდად არის. ძალიან კარგად იცის. გვარამიასთან დაკავშირებით, მან არ იცის, რომ ვინ არის გვარამია, როგორ დაკარგა საქართველოს გვარამიას ხელისუფლებაში ყოფნის დროს და მისი ბელადის ხელისუფლებაში ყოფნის ძალიან კარგად იცის. მისმა ძმამ როგორ დაკარგა ტელევიზია. როგორ დაკარგა კი ბატონო, როგორ გადაეცა რუსეთს ყველა სტრატეგიული ობიექტები ომის შემდეგ, როგორ იზეიმეს დამარცხებული ომი, როგორ მიატოვეს სხედრები, როგორ შეატოვეს დიდი და პატარა ლიახვის მოსახლეობა ევაკუაციის გარეშე ინტერს და როგორ მდგომარეობაში შეაგდებს მთლიანად ქვეყანა შეიძლება ითქვას და კაცმა რომელმაც ეს იცის და მიუხედავად ამისა მაინც იძახის სხვა რამეს, აქ უკვე მას არც მეცნიერება შველის და არაფერი. საერთოდ პირველ რიგში უმთავრესი არის ალბათ ის, რომ ადამიანს ჰქონდეს სინდისი იმისათვის, რომ ილაპარაკოს სიმართლე. გინდა მეცნიერი იყოს და გინდა ნებისმიერი პროფესიის ადამიანი. აი ეს არის დიდი უბედურება. მადლობა ლევან, ყველაზე დიდი მთავარი უბედურება კიდევ ერთ სინამდვილეს ვიტყვი თქვენის თემად ის არის, რომ თუ დვალი წამოეგო გვარამიას ანკეს ძალიან სუსტი პიროვნება ყოფილა და თუ არ წამოეგო და მან ითამაშა გვარამიას თამაში, ეს კიდე მეორე დიდი უბედურება და კარგად დასაფიქრებელია მისთვისაც და სხვებისთვისაც ვისმაც სიამოვნებით უცმენდა. უღრმესი მადლობა. ლევან ნიკოლაიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა. ჩვენ საუბრობთ გიადვალის და გიადვალი ამ შემთხვევაში კლეფსის სახეც არის. ვიღაცები დღეს ყვიროდნენ, რომ აღარ შეუძლიათ დახოცვა უნდათ ქართული ოცნების მომხრეების ყველა რუსის აღება, გადატრიალება ფიცლით გავარდნა, რა დღეში აქვს ამათ. ეს არის, მოდი გიადვალზე მეც გავაკეთებ. კი, შენ იცოდი, ხო? კომენტარს ესე პირადად არა, უბრალოდ გადაკვეთა მქონდა ერთხელ მახსოვს სალმუზურობაშვილის არჩევნების პერიოდში მე დავწერე რაღაც პატარა ასე ვთქვათ წერილი სადაც მე ხელს აწერდნენ საზოგადოებისთვის ცნობილი და რესპექტაბელური და თავის საქმის პროფესიონალი ადამიანი მათ შორის ხო არ ვიცი ნოდარ ნათაძე, ზურაბ კიკნაძე და ასე შემდეგ და მახსოვს გიადვალს მე ირაკლი კაკაბაძეს ვესაუბრე მაშინ და იმან მითხრა რომ გიასაც ჩაუგდებ იმიტომ რომ ძალიან განაწყენებულია იმ პერიოდში ნაცებზე და ასოს რაღაც პასაჟი მეწერა სადაც ლიბერალებს ამ თანამედროვე ლიბერალურ დემოკრატიას ვაკრიტიკებდი აქ ოღონდ ეს არის იმ პერიოდის არჩევნები საპარლამენტო არჩევნები როდესაც თაწმინდის მაჟორიტარი გახდა რა და წერს ეს თქვა ეგეთი რაღაცა რომ ასამოვთო ეხლა ლიბერალიზმი ილია ჭავჭავაძის ლიბერალი იყო და ნაცების შედარება როგორ შეიძლება ამ კვლელებისო ანუ ტიპისთვის იყო როგორი მიუღებელი იცი აი აქ ვერ მოვაწერო ამასო ხელს იმიტომ რომ ესეთი მიუღებელი ჩემს ლიბერალიო ვაფშე სხვა რამეს ნიშნავს ესენი არის ჩვეულებრივი ბანდიტები მე მახსოვს კვლელების პროკურორთან იჩდება სვეჟს ხო არა ყველაზე მეტად გაემიჯნა ნაციონალურ მოძრაობას რომ არ ლიბერალის წოდებაც არ შეიძლება აი გვინახავს ეგეთი არა უბასანიკიძე რო ლაპარაკობს მიშაზე რომ მიშას ეროვნება არ აქვს იმიტომ ცხოველიაო ცხოველს რო არ დაახლოებით ეს მე მახსოვს ჯერ კიდე 2012 წელს გიადვალმა და ქალბატონმა მარინა მუსხელიშვილმა რაღაც ალტერნატიული განათლების პოლიცი დაწერეს ამ რაღაც საბჭოთა მეტანარატივი რო ინგრევა ამის შემდეგ რა ხდება და შორის დვალის უნივერსიტეტის რექტორობა მეც ნუ დაზუსტებული ინფორმაცია არ მაქვს მაგრამ ვიცი რომ ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ქუთაისის უნივერსიტეტშიც იყო რაღაც ლაპარაკი უნივერსიტეტზე თემები უნდა და მე ესე ვიცი და ლოგიკურად ეგრე ჯდება რომ მან რაღაცა ეწყინა და მე მკვლელებთან თავის სიტყვით მკვლელებთან და ემატთან ბანდიტებთან მიჩნია ხო ეგრე გამოდის მივიდა დაუდასტურებელი ინფორმაცია და ისე იძახის რომ არა ჩვენ უნდა გადავაგდოთ ეს ხელისუფლება თან მე ბოლომდე უსმინე მაგ არ ვიცი ჩართვას თუ ტელეხიც თუ რაც ქვია რა და ასევე ლაპარაკობს იმას რომ ომისთვის უნდა ვემზადოთ და ჩვენ შეგვიძლია პირიქითო დანებება და თავის დახრა ეს უფრო დიდი ტრაგედია აჩვენა ვიომოთ რა ხას უსვავ საზღვარგარეთიდან ხო საზღვარგარეთიდან პატარა ინტერმედია გეხოცები გავერთოთ რა მოიცა დვალზე მინდა ლაპარაკი სულ ინტერმედია ხო არის შუაში თავდება ნომერი ეგეთ ინტერმედია რომ ამაზე განხილვას არ მოვაყოლებთ არა ამა ეს რა განხილვა სასაცილო ინტერმედია არის ზუსტად ის რომ შებერე კი ბატონო ჩავრთოთ ასრავად ხმა გამოთიშეთ
ინტერმედიასაც აქვს თავის ხარვეზები. აი, ახლავე. წავიდა. მოაშორეთ თუ შეიძლება. შეიძლება ნონა ესეთი შეურაცხყოფელი არ გვინდა არ ნონა ძალიან გავიგე გასაგებია მისი ძმა ხითა ხანაირად მე არ უნდა აუ ხალხი გამიაყრინება ბედავ შენ ამის თქმა შეიძლება ძალიან ბედავ კარგი ბაიმე ძალიან ხარ ნონა მე ვფიქრობ ბაბში არ განვიხილო არა კომენტარები კარგი რა დავით ლორი არის ხო ეს მე ვფიქრობ რომ 10 რა გასაკეთებელი იმიტომ ერთი წუთი რატო ეტანუსზე მინიმუმ ხახო ინტერმედია არის იმის ინტერმედია ინტერმედიას განხილვა არ ჭირდება ბიჭო ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე და მივუწეთ რეკომენდაცია კაცო აი რა ბიოლოგი რას ეთქვის ეხა რომ მივიდეთ რას გვიშვება გიადვალი რას ეთქვის გიადვალი რას ეთქვის გიადვალი არ არის რა ბიოლოგი ხო არ მეცნიერი ხო არის მეცნიერული მოსაზრების რა იქნება აცრები გინდა გააკეთოს გიადვალი სხვა შორს ანუ მე რა თქმა უნდა გიადვალის შემოქმედებას რა მეცნიერულ შრომას არ ვიცნობ რომ მე ზოგადად ძირითადად ლექსებია მოთხრობები არტემ ჩაჩარიძის ლირიკა ძირითადად ლექსებია სიყვარულზე მოტობურთის ფედერაციის თავმჯდომარე მისი კვლევითი საქმიანობა რა შრომასაც ეწევა მე მაქს პეროთი თავის საქმეში მაგარია მაგას ვერ დავაბრალებ მაგრამ იქიდან გამომდინარე ძალიან კარგი მეცნიერი და ძალიან ცუდი პოლიტიკური კომენტატორია სინდისოა რა იქიდან გამომდინარე რომ შესაბამისად მე სხვის აზრს ვენდობი ამ შემთხვევაში მის საქმიანობას დაკავშირებით მე სხვისი აზრი ყოველთვის კარგი მომისმენია ამიტომ როგორც მეცნიერს რასაკვირველი მე არ ვეხები და მაქს პლანკის უნივერსიტეტის მმართველობის ხელმძღვანელი კი ბატონო მე სხვა რაღაც მაინტერესებს ამ შემთხვევაში იმიტომ რომ რა ნაკვესით ჩვენ გავუშვით ვინც დაამონტაჟა მე მაქვს იმასთან ძალიან დიდი პრეტენზია იმიტომ რომ არ იყო მთავარი მონაკვეთი რომელმაც მე დამიტოვა ყველაზე დიდი შთაბეჭდილება გიადვალის ამ საუბარზე რამდენად იყო ერთი ის რომ ცდარზე მცდარი მეორე ის რომ თავიდან ბოლომდე გვარამია ნელაპარაკობდა მისი პირით გიადვალი ანუ მონტაჟის რიტმი არ მოეწონა არა კაცო გიადვალი რომელიც თანამედროვე საქართველოში ალბათ ყველაზე წარმატებული მეცნიერის ხარისხის მქონე ადამიანი არის შესაბამისად მის მეცნიერულ აზრს უნდა ყველაზე მეტად დაუჯეროთ ხაშს აკეთებს კარგს აი ნუ ახდეთ ხო მის პროფანაციას მეცნიერებას არა ვამბობთ რომ მაგარია თქო მე მოუყევი რა მე ვახდებ თუ თვითონ ახდე მაგრამ შენ ყვები მის შემოქმედებას არ ვიცნობ ხო როგორ უნდა იცნობ სიმების თეორია საერთოდ მან ისაუბრა და წარმოთქვა შემდეგი რაღაც რომ ფაქტი არ ჭირდება როდესაც ჩვენ უყურებთ ხელისუფლების მოქმედებას ფაქტი არ ჭირდება იმისთვის რომ ჩვენ მივხვდეთ რომ ეს არის რუსული ხელისუფლება ანუ ფაქტის გარეშეც ეს ჩანს ანუ ამაზე არა მეცნიერული მსჯელობა მეცნიერზე კი რა რავი ანუ ყველაზე საღასთან შორს მდგომი ადამიანისგან ამოვისაინო რომ რაღაცის ფაქტი არ ჭირდება იმისთვის რომ მე დასკვნა აქედან გამოვიტანო როდესაც შენი ქვეყნის დააწყენინეს იქნება ხო და არ გასაგებია კი ბატონო მაგამდე როდესაც დავალთ გასაგები ხდება რატო საუბრობს ესე მაგრამ ნიხაჩუ პერსიკი ხაჩუ სპარტ როდესაც შენი ქვეყნის ყველაზე დიდი მეცნიერი ყველაზე არამეცნიერული ენით გესაუბრება და ყველაზე არამეცნიერულ დასკვნას გაკეთებს და ამ დასკვნის შედეგად ცდილობს საზოგადოება მოამწიფოს საზოგადოებას მოუწოდოს საზოგადოება აღაშფოთოს საზოგადოება მოქმედების ესე იგი ძრავი მისცეს ანუ ეს იყო ჩემთვის ძალიან გაუგონარი და პირველად რა არის უნიკალური შემთხვევა გიადვალი გამოვიდეს პავარის ეთერში და თქვას რომ ქართული ოცნება ჭამს ბავშვებს კი მაინც კაი მეცნიერი დარჩება მაგრამ დაახლოებით მაგ კალიბრის გამოსვლად საუბარი ქონდა ესე იგი უკრაინამ და იმ ლიდერშიპის არ ვიცი ჯგუფმა რომელიც განსაკუთრებით საქართველოსზეა რა ესე აგრესიულად განწყობილი და ყოვლად დაუდასტურებლად აი ყოვლად დაუდასტურებელი რამ თქვეს ხო რომ ესე იგი
რაღაცა კონტრაბანდას ვაწვდით. ბოდიში, კაცრავად, შენ სიტყვების დასამტკიცებლად რომ დვალი მარტო არ არის, ხოშტარიას სტატუსი მინდა წავიკითხო, ერთი აბზაცი. წარმოუდგენლად ყალბი და არაკვალიფიციური და ილუზიების გამყარებელია მოთქმები, რომ ეხლა უკრაინამ დაგვიტკიცოს რაც თქვესო. ანუ უკრაინამ საშინელი ბრალდება ისროლა, ჩვენ რუსეთისთვის იარაღის კონტრაბანდულად მიწოდებაში დაგვადანაშაულა და რო თხოვ რომ აბა დამიმტკიცო, ეს არის წარმოუდგენლად ყალბი და ხატია დეკანოიძეს ქონა გაცლებული. მე მგონია რომ ნახე მაგარ სინქრონს მოგასმენია. კონტრაბანდულად იარაღს აძლევს საქართველოს ან არის გამტარი იარაღის რუსეთს. კონტრაბანდულად. ხო, არის როგორი რამ რო ესე იგი იმ იარაღით იხოცება უდანაშაულო უკრაინელი ხალხი, მათ შორის ბავშვები და ქალები, ხო? ამაზე დიდი ბრალდება არ არსებობს ომის პერიოდში რა და ამას აქვს ორი მიმართულება. ერთი არის წმინდა პრაგმატული, რაში ჭირდება რუსეთს მართლა მაგას რომ მოუყვეთ, ანუ სხვა გზა ხო არსებობს. ანუ გართულება საქართველოს გავლით რო იარაღი მივიდეს და მე მეორეა მორალური. მე გუშინაც გითხარ მაგას ვერ მოყვებ მაგას. რომ აი თავის გამართლება გამოს რა ჩვენ შესაძლებლობა არ გვაქვს რანაირად. ანუ შესაძლებლობა რო არ გაქვს, ეს შესაძლებლობა ქონდეს, მაშინ დასაშვები იქნება. რატო ეხლა მე რო ვთქვა რომ გრავიტაცია დაუძლიეთ ხო უნდა მკითხო როგორ რანაირად ხო აგერ ძალიან კარგი შეფასება. მეორე არის მორალური კატეგორია რა, რომელიც ოი და ინტერმედია ეხლა სიტყვიერი. დვალი ყოფილა მეცნიერი გუბაზა. ნუ ეგრე გამოსწორია. ოჩახ ძალიან კარგი. და აი არ დაასახელა. ელენე ხოშტარიას ეს ციტატა კონკრეტული რა. მეცნიერი გუბაზა. შალვა, ეს უნდა გამოგეყო ელენე ციტატა მეთქი, ელენე ხოშტარიას ციტატა რომელიც ტაბულას აქვს გამოტანილი, ანუ ესე ცუდად კი არ გამოუტანა ვიღაცა. თლა ტაბულამ გამოუტანა ეს და უკრაინამ რამე წარმოადგინოს კი არა, იმისთვის უნდა ვიბრძოლოთ, რომ სანქციები იყოს. ანუ ხვდები ეს რა სიყვარულია. ეს სიყვარულია. არანაირ მართლა ანუ ნიკა გვარამემ გასუწელს მთელ სანაცედს მიცა თავარი დოქტრინა, რომ ფაქტები აღარ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი არის ახმები. კი ბატონო. ამიტომ უკვე როგორ ხდება ხვდები, რომ ელენე ხოშტარია, ხატია დეკანოიძე, ვიღაცა დემნა დევდარიანი რო ყავს იქ გვარამიას თავის ფინია. ანუ უკვე ეს ტიპები კი არა, რომლებიც გამობრძმენდილები არიან ტყუილის ლაპარაკში ქვეყნის სტრობაში. ანუ გიადვალამდეც დადის ეგ. რომ მეცნიერ კაცამდეც დავიდა ეგ რომ თავარი ფაქტები აღარ არის. თავარი არის გვარამიას მიერ მოწოდებული აღქმა. ჩვენთვის ქართული მსოფლმხედველობის და ყველაზე დიდი დემოკრატი სტალინის მაქსიმას იმეორებს რომ თუ если этому соответствует факты, тем хуже для фактов. ძალიან ძლიერია, არ ვიცი სტალინის არის თუ არა, მაგრამ მაშკად მოუხდებოდა. მეგობრებო, მოდით ეხა ჩვენ ინტერმედია რა იყო? ხოშტარია იყო ინტერმედია. ხოშტარია იყო ვიზუალური ინტერმედია. ეხა გავუშვებ მე ჩვენი მედია რო არის, ხო იცი, მაგარი გოგო, გავუშვებ პარლამენტში და რამდენიმე კითხვა დავაბარეთ. კითხვა ეხებოდა ამ კონტრაბანდას. ნუ ჯერ ერთი ამ კითხვებს მოისმენთ, მაგრამ ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის დანიშნვის შემდეგ კულებამ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ მოხარულია მოუთმენად ელოდება თანამშრომლობას და ისეთ ქვეყანასთან, რომელიც კონტრაბანდას ანხორციელებს, მისი ომში ჩაბმული ქვეყნის წინააღმდეგ ესეთ მოლოდინებს არ აჟღერებენ და ისეთი კითხვების დაუსვით ნაცებსა და მასთან დაახლოებულ პირებს, რომ აი რატო დაუჯერეთ მაგალითად აი ესე როყიოდ დათქვამს. საინტერესო რეაქციები ჰქონდა. სხვათა შორის შევნიშნე, რომ პოზიტივის კამერასთან ერთ-ერთზე ისეთი მაგრები არიან, როგორიც თავიანთ ნაც კამერას. მაგალითად დეკანოიძე თუ ისეთი მაგრები არიან თუ ისე მაგრები არ არიან. დეკანოიძე თუ ვიღაცები ხო ყვირიან და დასაცმელს იყევენ და შარლებიდან ხდებიან ესენი. მაგრამ ჩვენ რომ მივდივარ და კითხვას რომ უსმევთ. მაშინ ენძა ერთი წამი ბოდიში არ ვიცი რატომ, მაგრამ გამახსენდა, ალბათ მეცნიერებზე რო საუბრობთ, მაგრამ თავარი დიდი მეცნიერი სანამგიადვალი გავშვა. ზურაგი ჯიჯაფარიძე სად არის? ძალიან დიდი ხანია არ შემინიშნავს. ეგ ეხა მე შემინიშნავს Facebook-ში რაღაცა იდიოტობებს წერს ხოლმე. გადამწყვეტი ბრძოლისთვის, ოღონდ იმას იპრიალებს, რითაც დაემუქრა ერთხელ რუსებს. ხო, მე მართლა ველოდები, რომ როდის დაიწყებს საჯდომთმეტყველებით, იმიტომ რომ ეხა რუსეთი ყველაზე მეტად საჭიროებს წერტილოვან დარტყმებს ან მე მგონი მაგის დარტყმა წერტილოვანი არის. ხო, ან მასობრივ დარტყმებს და შესაბამისად ტროტილს ტორპედოებს. გავუშვათ მედიას მიერ მოტანილი ვიდეო.
ქალბატონო ხატია. საგარეო საქმეთა მინისტრმა უკრაინის განაცხადა, რომ მოხარულია ითანამშრომლოს ჩვენს ახალ საგარეო საქმეთა მინისტრად და ამავდროულად ვიცე-პრემიერმა უკრაინის ჩვენ კონტრაბანდაში დაგვედანაშაულა. როგორ ფიქრობთ, ეს ორი გავლენიანი მაღალჩინოსანი ერთმანეთს არ ელაპარაკება? მე ვფიქრობ, რომ კარგია თანამშრომლობა. მე მივესალმები საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის თანამშრომლობას და მივესალმები აგრეთვე იმას, რომ მალე გავიგოთ ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიცია. ზოგადად ძალიან ბევრ საკითხზე მე არ ვიცნობ ახალ საგარეო საქმეთა მინისტრს. რაც შეეხება კონკრეტულ მტკიცებულებებს, სწორედ ამას ნიშნავს თანამშრომლობა, რომ ეს მტკიცებულებები, ეს ინფორმაცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორმე, ასე ვთქვათ, გაირკვეს და გაარკვიოს ორმა ხელისუფლებამ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხელისუფლების პასუხისმგებლობა ეს პირველ რიგში. რაც შეეხება ხა რა აქვს რა მტკიცებულება აქვს, მაგას ვთქვათ, ვიცე-პრემიერს და სამხედრო დაზვერვას, მე ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ მაქვს. ერთადერთი შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ველოდები საგარეო საქმეთა მინისტრის, ახალი მინისტრის კონკრეტულად, ასე ვთქვათ, პოზიციას ძალიან ბევრ საკითხზე. ქალბატონო ხატია, რა კონტრაბანდაზეა კონკრეტულად საუბარი, შეგიძლიათ თქვით? თუ გაქვთ ინფორმაცია? არა, არ მაქვს. და როგორ ფიქრობთ, აი ამ ბრალდებას არ ჭირდება დასაბუთება, ესე შეიძლება აი ამ ბრალდებას? დაეკონტაქტონ უკრაინულ მხარეს, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ორმხრივი თანამშრომლობა ამ კუთხით. დაეკონტაქტონ და გაიგონ. როგორ არ არის, ჭირდება დასაბუთებას ჭირდება, თანამშრომლობას ჭირდება, არ გადავარდეთ აუზია. თქვენ უკვე გაქვთ ინფორმაცია რა მტკიცებულებები აქვთ უკრაინას, იცით ამ? ვარ საქართველოს ხელისუფლება, მე ვარ ოპოზიცია, ამიტომ კონკრეტულად ეს ხელისუფლების ვალდებულება. თუმცა გჯერათ ამ ბრალდებების. მე რისიმჯერად არა ესე არ მჯერ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია რომ საპირისპირო დადასტურდეს. ქალბატონო ხატია, თუ ახლოეს მომავალში არ წარუდგინა უკრაინამ საქართველოს კონკრეტულად რატომ აბრალებს კონტრაბანდას, როგორ ფიქრობთ, ეს იქნება თუ არა, რომ უკრაინის ხელისუფლება მტერია ქართული ხელისუფლებისა? ქალბატონო ხატია, იქნებ გვიპასუხოთ ამ კითხვაზე. არის ძალიან ცუდი და პროვოკაცია. თუ არ წარუდგინა, რატომ აბრალის კონტრაბანდას ქალბატონო? ხო, საოცარი არა, 2 წამის წინ ის გაუშვით ელენე ხოშდარია სადაც ამბობს, რომ მტკიცებულებები წარადგინოს კი არა მეტი საქმე რომ უკრაინის იმან რა ქვია ძალიან თვინიერიო ლიდერშიპმა თქვა ვიღაცა ტიპმა და всё საკმა იმას გადამოწმება რაღაც უნდაო ხო ღმერთმა გვითხრა არა შენ ვისი სტატუსი წაიკითხე ხოშტარია, მაგრამ იგივე არ არის. ერთი მოხარშე მეორე ვიღაცამ თქვა, რომ ხატია დეგანოიძემაც იგივე ილაპარაკაო. ანუ ეს არის რაღაცა ხატია, ბოდიში ხატია. დემიურგივით გამოიყვანეს რა ეს ვიცე-პრემიერი. როგორც კი ეს ვიცე-პრემიერის განცხადება გამოვარდა, ხატია დეგანოიძის პირველი სტატუსი იყო და წამებში დაწერა ეგრევე. მართლა ბიჭო, ესე კოორდინირებულად როგორ მოქმედებენ. ის მაგაში საერთოდ მართლა ანუ ეს სწრაფი მოქმედება, კოორდინირებული, კარგი აქვს, დაწყობილი აქვს ჯიგული. ხატია დეგანოიძემ ეგრევე დაწერა სტატუსი, რომ აიო, მე რაც ვილაპარაკეო დღეების წინო უკრაინულ ეთერშიო, მაგის გამო მე პოსტი ვიმომეო, მოღალატედ გამომაცხადაო და ეხლა მოღალატე ვარო. ძალიან კონსტრუქციულად ელოდება თურმე ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის მოქმედებებს და როცა დასვეს კონკრეტული კითხვა, თქვენ გჯერათ აი ამისი რომ მე რაც ჯერა და რაც არა მნიშვნელოვანია ძალიან მნიშვნელოვანია კელი დეგნანმა მადლობა გადაგვიხადა და ამერიკული მხარე გვაქებს ესე იგი კოოპერაციაში და ზოგადად ჩვენ ქმედებებში და ეხა თუ ამერიკული მხარისგან აქვთ ინფორმაცია უკრაინელებს რომელიც მე მგონია ამერიკული მხარისგან კი არა ნაცებისგან აქვთ ინფორმაცია მაშინ როგორ შეიძლება ეს შეუთავსებლობები არსებობდეს მაგრამ შიდა კოლონისტი აი შიდა დივერსანტი რომელიც არის ეს ქალბატონი ნათია კი არა და ხატია რომელიც მთავარ არხის კამერების წინ ვაფშე სხვა არის და აქ გარდასახვას ახდენს ხო მაგარი გარდასახვა რატო ელოდება მოდი ანუ ახალი მინისტრი კონსტრუქციული ვიყო პუტინის დანიშნული უნდა იყოს რა თქმა უნდა ძალიან კონსტრუქციული ვიყო ამ შიდა დივერსანტებმა რეალურად ის ნათქვამი რომელიც ყოველად დაუსაბუთებელი და ყოველად ამაზრზენი ნათქვამია რომელსაც თუ დაეთანხმები აქ ქართველი ხარ მოღალატე ჩვეულებრივად ხო გამოიყვანს რაღაც აქსიომატურცოდნად, ანუ რაღაცა, რომელსაც დამტკიცება არ ჭირდება და აქსიომატიკა პოლიტიკაში არ მოქმედებს, რა მით უმეტეს საერთაშორისო კონტექსტში. შანსი არ არის ამისი.
პროსტა და შიდა დივერსანტებს უფრო უნდა შეერწყოთ, იმიტომ რომ უკრაინა იმყოფება ომის ზღვარზე კი არა და ომის საომარ მდგომარეობაში, რაღაც ზღვარზე, საომარ მდგომარეობაში და შეიძლება, არ შეიძლება ასეთი გამოხდომები, თუმცა ჩვენ მაინც უნდა განვაგრძოთ ეს ცალმხრივი მეგობრობა და ეხლა ძალიან რაღაცას რუსეთი აგრესორი არ არის. უკრაინის ეხლა კვესტაძე რო არის უკრაინის სადაზვერვო სამსახურის ინფორმაციაზე გონჩარენკო ხო იცით მაიმუნი გონჩარენკო რო არის და დაუსვა ეს კითხვა და ყველა ელოდება ხა სვავებივით არის შეკრებილი რომ რა თქმა უნდა გადააქვს და გონჩარენკოს პასუხი მისთვის არ არის ცნობილი დეტალები მაგრამ უკრაინული დაზვერვა მჭიდრობს თანამშრომლობს ამერიკის დაზვერვასთან და ეხლა რას ამბობს გონჩარენკო უშვებ რომ ასეთი კონტრაბანდა ჯერ არ მიმდინარეობს მაგრამ რუსეთს უნდა რომ ააწყოს საქართველოს გავლით. ამას შეიძლება საქართველოს მთავრობა არ იყოს ჩართული. შეიძლება სპეცსამსახურებში იყვნენ ჩართული რუსეთის გავლენის აგენტები, მაგრამ ამას ყურადღება უნდა მიექცეს. ანუ ჯერ არ არის. ფილიპ კეიდიკის სამეცნიერო ფანტასტიკები ხო ის Minority Report რო არის დანაშაულის მანამდე გახსნას რო ცდილობენ და რო აღმოაჩენენ რომ ყოველ შემთხვევაში შეცდომა არის ეგ. აი ეს ხო უკვე გაფრინდა ჩიტივით განცხადება, გაფრინდა ნაცებმა დაიხვიეს ხელზე და ნუ უცებ თურმე სამომავლო ის არის თურმე პრევენციას ახდენენ და თურმე ჯერ არ არსებობს მაგრამ მე იმიტომ ვთქვი რომ ამერიკული მხარე რომელსაც უკრაინა იყენებს რეფერენსად ხო და წყაროთ ამერიკული მხარე მადლობას გვიხდის და კმაყოფილია იმით თუ როგორ მოქმედებთ ჩვენ აი ამ კონტექსტში მთელი თავისი არც ყველაფერი და როგორ შეიძლება ხო ეს ერთმანეთს ემთხვეოდეს გავშვით აი ეთერია ჩართული ხლავენ ხო ნუ გონჩარენკოსაც ჩამიგდებენ ახლა ხო და გონჩარენკო სამ ჩართავ ანუ უკვე მეორე შემთხვევა არის როდესაც ოპოზიცია ნუ არა ოპოზიცია სუმტრობს და მუდმივად მაგაზე არ მომართული რომ საკუთარ სამშობლო დააზარალოს მაგრამ უკვე მეორე შემთხვევა არის ოპოზიციასთან დიქოტომიაში, როდესაც ნედ პრაისი უფრო მეტად ირჩენს ქართული ინტერესის დამყარებას, ვიდრე ქართველი ადამიანი. პირველ შემთხვევა იყო მაშინ დემნადევდა ნიკა გვარამიას გაშვებული მოღალატე, პირდაპირ. რა თქმა უნდა მოღალატე რა. გასაკვირველი. ეხლა რა გამოდის? ვინც ეს დაიჯერა? ქართველმა შიგნით ვინც ეს დაიჯერა და ამის გამო მე იმ რა ქვია მოღალატეა იმ არაკაცმა მიშამშულდაძე რო არის რო დაწერა რო დავლეწოთო კანცელარიაო და მაგ მიშამშულდაძე кайხანი არის და მან რა ქვია კლასტერმა ნაბიჭურებმა მართლა რო თქვეს რო აი დავაი და დავლეწეთ და თუ არ დალეწავ და მაშინ ხო აი ეგენი არიან მთლიანად მოღალატები ბუშინაც გააკეთა განცხადება თვითონ გონჩარენკო ამბობს რომ არაო პრევენციას ვახდები ბუშინაც გააკეთა განცხადება მაშინ ცოტა ფრთხილად უნდა იყვნენ რა ეგეთი განცხადებებზე თვითონ იქიდან უკრაინიდან ვერ ხვდებით რომ თავიდან ბოლომდე ნაცების დადგმული აქედანაც და იქიდანაც ხო მაგრამ მე როცა უკრაინელი აკეთებს ამას ცოტა ფრთხილად უნდა იყოს როცა ერთაშორის საზოგადოება იმას რა ქვია ურთიერთობას ეხება საქმე. მეტრაისმა გუშინაც გააკეთა განცხადება იმას დაკავშირებით, რომ ამერიკა არის მჭიდრო პარტნიორი საქართველოში და ყველანაირად გვერდში უდგას და დაუდგება და საქართველოში ხედავს მის ერთგულ მეგობარს და პარტნიორს. მაგ განცხადებებზე პასუხად და არა რაღაც ზოგადი განცხადება არ ყოფილა ეს. მაგ კონკრეტულ განცხადებაზე პასუხად იყო ეს. ანუ მეორე შემთხვევა არის, როდესაც ნეტპრაისი უფრო იჩენს ქართველობას, ვიდრე ნაცი ქართველი. აბა დაუშვათ აბსოლუტურად. რა თქმა უნდა მე დეტალურად არ ვიცი ეს იმიტომ რომ მე დაზვერვაში არ ვმუშაობ არც არასდროს მიმუშავია ამიტომ ჩემთვის არ არის ცნობილი ეს დეტალები მაგრამ შემიძლია გითხრათ ნამდვილად რომ ქართული დაზვერვა ეს უკრაინული დაზვერვა ძალიან მჭიდრო თანამშრომლობს ამერიკულ ბრიტანულ და დასავლეთის ქვეყნების დაზვერვასთან და მე ვუშვებ რომ ესეთი კონტრაბანდა ჯერ არ არის არ მიმდინარეობს მაგრამ რუსეთს უნდა ააწყოს ეს კონტრაბანდა საქართველოს გავლით და ჩვენ დასავლეთის პარტნიორებიც ამას მიგვენიშნებენ ანუ ამის საფუძველში დგას ეს უცნაური პოზიცია საქართველოს მთავრობისა, როდესაც იმ ქვეყნის მიმართ, რომელსაც მეხუთედი აქვს თქვენი ქვეყნის დაპყრობილი, ეშინიათ ამ ქვეყნის მიმართ სანქციების
შემოღება და პირიქით აფართოვებენ სავაჭრო ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, რუსეთს არც ისე ბევრი გზა აქვს იმისათვის, რათა მიიღოს ეს ორმაგი დანიშნულების მასალები, რომ შეიტანოს ქვეყანაში და მე ეჭვი არ მეპარება, რომ რუსეთს უნდა საქართველოს გამოყენება ამისათვის, როგორც ეს არხი ამისათვის, მაგრამ ეს ანუ ამაში შეიძლება საქართველოს მთავრობა საერთოდაც არ იყოს ჩართული. შეიძლება საქართველოს სპეცსამსახურებში ან მთავრობაში იყვნენ, შეიძლება ვთქვათ რუსეთის გავლენის აგენტები ან რაღაც ბოდვა რა, სრული ბოდვა რა. შეიძლება ასეა კითხაობა არა და ასეთ ბოდვაზე რომ და ასეთ კონტექსტში რომ მე აპირებ რომ მოდი დავაი დავლეწოთ ყველაფერი ეგ როგორ ხდება ამას რო იჯერებ და უკრაინულ სახელმწიფო მეგობრობის ფარგლებში თუ არსებობს ერთადერთ შემთხვევა როდესაც ამ მთელი მეგობრობის ისტორიის მანძილზე სადაც შეიძლება ვთქვათ რომ რომელიმე მხარემ ამორალური განცხადება გააკეთა არის ეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამორალური განცხადება გააკეთა უკრაინულ მხარის წარმომადგენელ არსხოში ამგონჩარენკომ, წინა შემთხვევაში ვიცე-პრემიერმა. და მანამდე ჩვენო ძალიან წაგვადგება საქართველოს თუ ომში ჩაერთვებაო. და ეს უნდა და ცხედრებში შეგვეხიდებიანო. ეს უნდა გატარდეს. ესე იგი, ეს უნდა მოვითმინოთ, რადგან უკრაინელია ვიღაცა. მე ვიტყოდი არაკეთილის მოსულე ჩვენი ქვეყნის, რომელიც ასეთ რაღაცებს გვაბრალებს, ეს არ უნდა გატარდეს რა. რა თქმა უნდა. არ უნდა გატარდეს. ამიტომაც არ გავატარეთ არავინ. და ხედავ ხატიასაც იქ. ქართულმა მხარემ მოვითხოვეთ ჩვენ მასალები და დოკუმენტები და დასაბუთები. მე რა მგონია და რა არ მგონია, ხატიას აქვს ამ დეკანოიძეს აქვს ძალიან კარგი კავშირები უკრაინაში. რა თქმა უნდა. შეუძლებელი არ გადაერეკა და რას ამბობთო, არ ეკითხა და რა პასუხის დაუბრუნეს აგერ მის კომენტარში. ასაკურა გია ლორთქიფანიძე, ზურა ადეიშვილი. რომელიც არის კონდაზვერის უფროსის მოადგილე. კი ბატონო, ზურა ადეიშვილი, რომელიც რა მნიშვნელოვან შეხვედრებზე ყოველთვის იგზის რაღაც აუ ჯეიმს ბონდში რო კატა ახლავს ყოველთვის ბოროტ მოქმედს, ეგრე არის ყველა ადეიშვილი ფოტო რაც ვნახე მსგავს შეხვედრას, ყველგან ადეიშვილი არის ბოლოში მიძურწული. ის საყვარელიძე, რომელიც თან ყველაფერთან ერთად ისეთი კალიბრის რასისტი აღმოჩნდა, რომელიც თვალის და თმის ფერის მიხედვით ასხოვებს ადამიანის ღირებულებას, რომელიც შეიძლება რომ გაწირული იყოს და რომელი არა. მიხეილ სააკაშვილი ჩვენი ქვეყნის თავარი დამნაშავე. ესე აი ყველაზე დიდი კონტრაბანდა ეგ იყო, რაც უკრაინიდან ჩვენთან შემოვიდა. ხო, ანუ ესენი როდესაც მიშა სააკაშვილი ლიდერშიპის რაღაც ნაწილს წარმოადგენს, რომელსაც იქ ვიღაცაზე გავლენები აქვთ, რა თქმა უნდა. იქ ვიღაცა შეუძლია რომ აზრი შეუცვალონ, იქ შეუძლია რომ რაღაც კონკრეტული იდეა ჩააწვეთონ. ხო, რას ქვია, როდესაც საუბარი მიდის იმაზე, რომ უკრაინაში რაც კონკრეტულ საკითხებზე, როდესაც საქართველოს მიმართ მსგავსი მტრული დამოკიდებულება გვესმის, ეს არის აქ არსებული და დაფუძნებული ნაცების ეკო, რომელიც შემდეგ იქიდან ჩვენ გვესმის უკან. ანუ როგორ შეიძლება ამაზე შენ ან რაღაც ირონიული მიმართება გაგიჩნდეს, ან ის როგორ ყველგან ნაცები გამართა, ანუ ეს ხო ფაქტია. ანუ ეს ადამიანები რომ ნაცები არიან და ეს ადამიანები რომ იქ არიან და ეს ადამიანები რაღაც ტიპის გადაწყვეტილების მიღებაში მაინც ჩართულები არიან ვიღაცებზე, მათ შეიძლება მარტივად გავლენა ქონდეთ. ანუ ეს ხო ფაქტობრივი მოცემულობაა და ჩვენ ხო რაღაც გიადვალი როგორც გვარამიასთან ლაპარაკობდა ახქმებზე, იმაზე ხო არ ვლაპარაკობ. ფაქტებზე ვლაპარაკობ. ეხლა შენ სტატუსი გქონდა და იმის სტატუსის ვიდეო საფუძველი მინდა გაუშვა და მე ვიბაზოთ. გადართე? რა სტატუსი? ტოპკაცი. რა ხდება, მაგრამ თუ არა. არავის არ შერჩენია სხვის გაჭირვებაზე ხელის მოთფობა. ეს არის კულმინაცია რა. მე მგონი ცინიზმი როგორც მიმდინარეობა, როგორც ცინიკოსია თუ დებილი, როგორც გარკვეულწილად ფილოსოფიური ფორმა ჩვენ წელთაღრიცხვამდე კი არა, ახლა რომ არსებული იყო თანამედროვე საქართველოში უფრო მოიკიდებდა ფეხს. არ ვიცი, არა, მე არ ვიცი ცინიკოსია თუ დებილი, მაგრამ ეს მთლიანად ცინიზმია, როგორც ის ლაპარაკობს. მეგის ხარდავა ადამიანის უფლებებზე, იგივეა ეს. არა, ეს არის აი მიხეილ სააკაშვილი გამოვიდეს ხვალ, იქ ციხის გამოსვლები ხო, ხო თავს რო ყოფს ისოსები. და იქ რო თქვას, რომ არავის არ შერჩენია ციხეში ადამიანის წამება. ეგ ამბობს მაგას, კაცო.
არა, მაგ ფორმულირებით არ უთქვავს, კაი ხა რა. ამბობს, არავის არ შეჩენია ციხეში ადამიანს რომ მაწამეს და ცუდიაო. მე ეგ თავის წამებაზე ამბობს. ეგ ამბობს შალვა რომ რა გადამაყოლეთ ერთგირ მამუკასავის განზოგადებით რაღაცეებიო, ხიდები და გზებიო. ეგ სხვანაირად ვაპარაკს. ხვის გაჭირვებაზეო. ხელის მოთბობაო. არა, საამაკარია. ხო, თან რომელ ბანკზეა იცი ლაპარაკი? ბორკილებიანი ტიპები რომ მიყავდათ, ბორკილებიანი ტიპები. ეს მამუკამაც ხაზარად ხო ძალიან კარგად იცის და მაგის პაძელი ხა. არც რუსთავში რო არის და არც პარლამენტში. ბორკილებიანი ტიპები მიყავდათ და ჯარიმას ახდევინებდნენ, კრედიტს აძლევდნენ ბორკილებიან ტიპებს. ციხიდან გამოყოლი ბორკილებიანი. ციხიდან ბორკილებიანი ტიპები და თავიანთ საკუთრებას უფორმებდნენ. კონსტანტა, ხო. თავიანთ საკუთრებას პირდაპირ აი ესე ძალადობით აძლევდნენ ტიბისის და სხვა შორის საქმე მაქვს აკითხული. და იქ არის, იცი ვისი? საქართველოს ბანკის ლადო გურგენიძე, რომელმაც რა თქვა, იცი? რომ კარგი აქტივიაო ჩვენს, მაგრამ ჩვენთვის მორალურად მიუღებელი იყო ამ პირობებში ამ აქტივის ესე აღებაო. აი ეს კაცი ამბობს, რომ სხვის გაჭირვებაზე ხელის, აი ეს ადამიანი ამბობს, რომ სხვის გაჭირვებაზე ხელის მოთმობა არავის არ შეჩენია და არ შეჩა. სინამდვილეში ეგრეა. მაგითო დადის ახლა ამ განაჩენი რაც აქვს. მაგრამ ცინიზმით სერიოზული ის არის. მე იმათ ჩვენ იმას კი არ მოვთხოვ კაცო ახლა ბანკირები ყველანი სისხლისმცემელები არიან, მაგრამ კონკრეტულად ეს ადამიანი მიშა კანონის წესით დადასტურებული რო გაქვს თაღლითობა ადამიანს. ანუ შენი ეგზისტენციალურ შრერო არის უკვე ეგ. რომ ქვეყანამ სახელმწიფომ დაგიდასტურა რომ თაღლითი ხარ. და ხო მედი და მე ილაპარაკე რაც გინდა. არა, თან ბიჭო, როგორი ამბავია, იცი რომ თან როგორი ის იყავ, იცი, პროკურატურის ბიზნესური დანამატი რა. ჩვენ ხო ვიცით ეს საქმეები, ხო გამოვიდა. მაგრამ ლიტერატურული პრემია საბა მოწმენს მას. ამ ყველა ბრალეულობას. რა ვიცი, ლიტერატურული პრემია საბა იქნება კიდე? ჯერჯერობით არის ხო? გვაქვს რამე კიდე შაყინოი ვარიანტები. შაყინოი ვარიანტები გვაქვს, მაგრამ ჩვენ მედია სკოლაში ბოლომდე გავუშვებთ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყო და ამიტომ პრობლემა არა, კიდე ძალიან საინტერესო პირები გამოჩნდნენ იქ და კიდე ერთხელ ვამბობ, თურმე როგორები ყოფილან, როცა ერთ-ერთზე პოზიტივი ელაპარაკებათ. შვიდები, წნარები და ასე შემდეგ. კი, ნაცებზე ძალიან არაერთხელ მომიყვანე შედარება არის. ზაღლი რო იმაზე არის, რა ქვია, ნაშეინიც, რა ქვია, რა, ნაშეინიც რო გიჭირავს რა. და მაშინ რო დიდგულზე არის, მაშინ რო დიდგულზე არის და რო ყებს რაღაცა, როგორც კი მიუშვებ თავისნებაზე ეგრევე რო თვინი ერდება, ზუსტად იგივე ის არის. შემთხვევა. ადამიანური ეკვივალენტი. სტოპრო ხარ, კინო. მეგობრებო, მე მგონი ჩვენ ლოგიკურად უნდა მივახლოვდეთ დასასრულს. მე მაინტერესებდა ამ მოვლენებზე გუბაზის კომენტარი, მაგრამ სადა რაღაცა ჩამიგდეს. ამ კვირაში ქიმშია გუბაზე. რაღაცა ჩამიგდეს გუბაზიზე, არც ვიცი რა არის, მაგრამ ცუდი როგორ იქნება. მეგონი ძველია. ძველია, მაგრამ კარგი. ეხა გააქვს? ზოგადად გუბაზის იმაზეა, რა ქვია, ისტორიულ წიაღსვლებზე რა. ეხლა გააქვს? აი ეხა ვამზადებ, აგე. ვა. გუბაზი ყველა კონტექსტში გაია. ჩართეთ. სიცი 2007-ში აკუსია გუბაზის არა. იქ რას ხატავს ხოლმე გუბაზი? აი მაგის გამოფენა მინდა გავაკეთო. მაგის გამოფენა. ეს იცი ეგეცნო აკუსია. აბა, ვიღაცა რაღაცა. აბა ნახოთ. აღარ მასოს, იცი 2007-ში იყო თუ 2006-ში აი სადღაც ბანკში თუ პაკისტანს ახლოს ვიღაცამ რაღაცა ზუსტად არ მახსოვს და ამ კაცმა შური იზიადა ის დაჭრა თურმე და რატომღაც ეს ჩვენი ქართული პოლიცია ამ კაცს დაესხა თავს ეს არის გიადვალის პოლიტიკური ანალიზი ხო კარგად ჩამოაყალიბა არა აქ ვაფშე სხვა ტიპია მეგობრებო დიდი მადლობა იმისთვის რომ გიყურეთ ჩვენ აუცილებლად ხვალ დავრუნდებით და სიუჟეტებით გვექნება ვიდეოები გადავწყვიტეთ რომ ესეთ ვიდეოებით გავახალისოთ და ალბათ თქვენიცით არ დაგავიწყდეთ ჩვენი სიყვარული. ჩვენ ეს არ დაგვავიწყდეთ. მადლობა და ნახვამდის ხვალამდე. პაკა.